Салаве, мეგობრებო, მოგესალმებით, მშვიდობა მოგცეთ ხმერთა. დღეს მინდა რაღაც გაგანდოთ. ესე იგი, გუშინ წინ ერთი ქალი დამემგზავრა და გუშინ წინის წინაც ერთი ქალი დამემგზავრა. თუ ორწები გუშინ იყო თუ გუშინ წინ იყო დროში აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ორივე ქალბატონმა ასეთი რაღაც კითხა. რამდენი წლის ხარ? 25-ის იქნები? არა, უფრო სწორად 25 წლის ხარ? და ქალბატონს ვიტყვი განა ასეთი ახალგაზრდად გამოიყურები, თქო და ქალბატონმა ვიტყვი, კი, ძალიან ახალგაზრდად გამოიყურებ. მისმა წინ ქალბატონმა, რომელიც დამემგზავრა, მანაც ასეთი რაღაც მითხრა, რომ მე მეგონა პატარა გოგომ გამიჩერა და თქვენ თურმე რამ ხელა ყოფილით. მეგობრებო, ნახეთ, მე ვიფიქრე, რომ ალბათ თქვენს გაწუხებთ ეს კითხვა. რამდენი წლის ვარ? არ ვარ 25 წლის, არც 21 წლის და არც 30 წლის. გაცილებით დიდი ვარ, მაგრამ ალბათ გიკვირთ, თუ რატომ გამოვიყურები ასე ახალგაზრდად? აჰა. მე სულაც არ ვფიქრობ, რომ ახალგაზრდად გამოვიყურები, მაგრამ რომ დავაკვირდი მართლა ჩემი ასაკის ქალბატონებს, მათ სწორედ მათი ახალგაზრდად გამოვიყურებ, გაცილებით ახალგაზრდად. თუმცა აქამდე მე არ დავკვირვები რა ასეთ რამეს და არ მიფიქრია, რომ ვინმეს უნდა დავაკვირდე და ასაკის მიხედვით დავყო, იმიტომ რომ მე ადამიანებში ვხედავ მხოლოდ ერთს, რა დევს მასში, მის სიღრმეში. მეგობრებო, მე არ ვარ 30 წლის, არც 35 წლის, გაცილებით დიდი ვარ და მალე 40 მივკაკუნებ, თუ გაინტერესებთ ჩემი ასაკი. ხო, და თუ არ გაინტერესებთ, ასაკს მნიშვნელობა საერთოდ არ ენიჭება ღვთიური განგებით. იმიტომ რომ იცოდეთ, მეგობრებო, როდესაც ადამიანი ღვთიურობაში გაერთიანდება, ის 35 წლის ზევით აღარ ბერდება. ის ინარჩუნებს თავის სახეს. სულიდან მოდის. კი, ნინა, გამარჯობა. ახალგაზრდობა სულიდან მოდის. დიახ. თქვენ ნუ გაგიკვირდებათ ის ახალგაზრდები, რომლებიც 50 წლის არიან და 19 წლის გოგოებით გამოიყურებიან. არ არის ეს გასაკვირი, მეგობრებო, იმიტომ რომ სული, რომელიც არ იტოვებს თავის თავში ბოღმას და სული, რომელიც განწმენს თავის თავს, ის არ ბერდება. რაღაც დაბერება არის ჩვენი პროგრამა, ციბერის პროგრამა, რომელიც ჩაგვიდეს და რომელიც დაგვაჯერეს, რომ ეს არსებობს, მაგრამ სინამდვილეში ციბერი არ არსებობს, მეგობრებო. მოდი ესე ვთქვათ, სინამდვილეში ციბერი არის ზღაპარი. რადგან სამყაროში სიტყვა არა არ შეისმინება, მომეცირადე დიდი რა. ხადა მირთაჭება ბიჭო. სხვა ფერზე არა უშავს, ითამაშოს, ჩვენ ვილაპარაკოთ. არ შეისმინება, მეგობრებო. სამყაროში სიტყვა არა, ანუ მოდი ერთმან ურთიერთ გამომრიცხავი რაღაც კი არ შეისმინება, ანუ შეისმინება, მხოლოდ სიტყვა არა ყოველთვის განცალკევდება სამყაროსეული არსისგან. აი ნახეთ, როდესაც მე ვამბობ, რომ მე არ ვერდები. ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ვამბობთ მე ვერდები. მოდი, ყოველთვის ძნელია ამ ტექსტების გადაკეთება საკუთარ თავში, იმიტომ რომ მიჩვეულია ჩვენი გონება ასე და ასე ლაპარაკს და ჩვენ რომ ვილაპარაკოთ პოზიტიურად და სამყაროსთვის გასაგებენაზე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, მე ახალგაზრდა ვარ. მე არ დავბერდების მაგივრად შეგვიძლია ვთქვათ, მე სულ ახალგაზრდა დავრჩები. ბავშვებო, ნოჩუბობთ. ხა ბავშვობა დაიწყეს ჩხუბი, არამე არამეო. სწორედ ასე არის. არ გამორთოდე დიკოთ, ხო? ნუ გამორთა, ხო? სიტყვა ნუ არის ყველაზე კარგი შემცველი. სიტყვა არას მაგივრად რო ჩავანაცვლოთ, აუცილებლად გაამართლებს. დიახ. ხო. ეხლა მაინტერესებს თქვენას ფიქრობთ, ადამიანები, რომლებიც არ ბერდებიან, არიან თუ არა ისინი უცნაურები? ანუ ადამიანები, რომლებიც ახალგაზრდობას ინარჩუნებენ, არიან თუ არა ისინი უცნაურები სამყაროსთვის? კარგი, დედიკო, ერთი წუთი ლაივში ვარ, პუსკუნა. ძალიან ბევრისთვის ეს უცნაურია, კი? ძალიან ბევრისთვის უცნაურია ის, რომ რაღაც უცბად
სხვა რამეს ხედავს როგორ როგორ გააკეთე როგორ გააკეთე მისთვის ჩეული ასაკის მიხედვით დანახული ადამიანები უცბად სხვა რამის რომ ხედავს ცოტა უკვირს ცოტა კი არა ან საკმაოდ უკვირს იმ ადამიანს რომელიც ხედავს 50 წლის ან 40 წლის მომენტი სხვა თუ შორის ერთი რაღაც ნამი გიყვეთ ა გერმანიაში ვარ და 27 წლის ასაკში შევედი მაღაზიაში კარგი დედიკო რა დავიყრე მომეცი მომეცი არ არის სათამაშო მათ ხო და მაღაზიაში შევედი და რატომ ხაც მართალი გითხრათ ლოტოს არ თამაშობ მაგრამ მომიდა ლოტოს თამაში და ლოტო უნდა მეყიდა და კაპიტანმა მკითხა ესეთი რაღაცა თქვენ ახალგაზრდად გამოიყურებითო და თქვენი პირადობის მოწმობაო ხო და მე მეგონა ეს ქალბატონი ხუმრობდა იმიტომ რომ აშკარად მაშინაც კი მქონდა ეს ჭაღარა თმა და აშკარად 27 წლის ვიყავ კაი გეყოფათ ახლა რა დიდი ხო და ქალბატონო ნახა ჩემი დაბადების წელი მართლა ძალიან გაკვირებული არ ჩაი ძალიან მართლა ხო მე გირჩევთ ან ჩემი რჩევა იქნება თქვენ და მე ხა მამაკაცებისთვის ძირითადად ვინ სვავს აღარ დაიმოს იმდენი რამეს სვავდა ამით უფრო შეინარჩუნებს ახალგაზრდობას და ქალბატონებისთვის მოუარეთ თქვენს თავს არა მაკიაჟებით და არა რაღაცა მითხაპნილი მაზებით ხო კრემებით აი მე მართალი გითხრათ ერთადერთი ზეთი მაქ რომელიც მოვირგე და არც იმას არ ვიყენებ ხშირად სხვა თუ შორის საერთოდ კანზე მე მაზი არ მიყვარს მეგობრებო არც მაზი არც რაიმე დამტენიანე არც ვიცნობ მაგაც საერთოდ რა იმიტომ რომ ერთხელ თუ მიიკარე კანზე რაღაც საინტერესო თვისებას ის სულ და სულ ანუ დამოკიდებული ხდება კანი მასზე ანუ მე გირჩევდით თქვენ რომ აბსოლუტურად კანი შეინარჩუნოთ ისეთი როგორც არის და ძალიან ხშირად ნუ მიაკარებთ წყალს კანს იმიტომ რომ წყალი კანს აშრობს მეგობრებო თუ კი თქვენ კანი არ არის გამოშრალი და თქვენი შინაგანი მოწესრიგებულია ხო იმ ხრივ რომ თქვენ ბოღმა და დარდი და ჭირი და ვაივაგლახი არ გაქვთ გულში ანუ განთავისუფლებული ხართ თქვენი შინაგანიდან ამ შემთხვევაში თქვენი კანი, თქვენ კანზე აისახება თქვენი შინაგანი არსი. აი მაგალითად მე როგორც კი კანი გამიშება ხოლმე მე ვგრძნობ რაღაცა შესაძლებელი. ხო. აი მაგალითად თქვენ თუ ფიქრობთ რომ დედიკო რა დაგემართათ? ხო. თქვენ თუ ფიქრობთ რომ აუცილებელი არის მაზის წასმა ან ხელზე ან სახეზე, ეს არის მცდარი. აუცილებელი არის შინაგანი თვისებების წმენდა. ანუ თუ სურთ განწმენდა, შინაგანად უნდა განწმინდეთ და ეს გამოგარე აისახება თქვენზე. ეხლა მე წავიდი და გამშვიდობთ, თორე ჩემი ბავშვები რაღაც აურზაურს ეხენ აქ და არ მოყავს. დედიკო, რა დაგემართათ? მე საუბრობ აქ და თქვენ კიდე აქ ჩხუბობთ? ხო და ეს იყო ჩემი რჩევა ქალბატონების მიმართ, რომელთაც გონიათ რომ დღეს თურმე რაღაცა მაზები უნდა ითხარონ სახეზე და ეს უფრო აბერებს კანს ვიდრე ის რომ თქვენ შინაგანზე იმუშაოთ. ანუ ნახეთ, რელაქსაციაში შეხვიდეთ, ჩართოთ სასიამოვნო მუსიკა რომელიც დაგაწყნარებს და არ აგაფორიაქებს და გაიაროთ თქვენს თავში ის მომენტები, რამაც თქვენ დაგაზიანათ. შემდეგ ამას, რა თქმა უნდა, ყველაფერს როგორ შეძლებთ პატიებით მიუდგეთ და ეს ყველაფერი თქვენს კანსაც გაალამაზებს, თქვენს არ დაბერდებით. მოკლედ შეგინარჩუნებთ ახალგაზრდობას. ეს იყო ჩემი რჩევა თქვენ და მე. ბავშვებო, წავედი. აბა კარგად.